BMG საერთაშორისო ბაზრების ათვისებას აგრძელებს. ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ BMG-ს წარმომადგენლობა აზერბაიჯანშიც გახსნა. BMG როგორც აზერბაიჯანის, ასევე საქართველოსა და რეგიონის ეკონომიკებისა და ბიზნესის შესახებ სიახლეებს კითხვას ინგლისურ, თურქულ და რუსულ ენებზე მიაწვდის. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი სააგენტოს ვებგვერდს წლიურად 7.400.000-ზე მეტი უნიკალური მკითხველი ყავს. ჩვენ ცხადია, აქ არ ჩერდებით და საერთაშორისო ექსპანსიას მომავალშიც ვაგრძელებთ. Moldovis usculez bank MAIP-ში მნიშვნელოვანი საკადრო ცვლილებები იგეგმება, რომელთა ფარგლებში კომპანიის ქართველი გენერალური დირექტორი გიორგი შაგიძე დაკავებულ თანამდებობას დატოვებს. Კონკრეტულად სად გააგრძელებს მუშაობას გიორგი შაგიძე ამ ეტაპზე უცნობია, მაგრამ ცნობილია, რომ MAIP-ის დირექტორის თანამდებობას ის 2024 წლის ივნისში დატოვებს და მისი შემცვლელი საპოვნელად კომპანია კონკურს გამოაცხადებს. გიორგი შაგიძის საქმიანობას ბანკის სამეთვალყურე საბჭო დადებით ათაფასებს, რადგან სწორედ მისი ხელმძღვანელობის დროს განიცადა ბანკმა ტრანსფორმაცია, რომელიც გამოიხატება როგორც სხვადასხვა სეგმენტში საბაზრო წილის რდით, ასევე ფინანსური შედეგების გაუმჯობესებით MAIP-ის მობილური აპლიკაციის მომხმარებელთა გასამაგებითა და მოლდოვურ საბანკო სისტემაში ბანკის ლიდერად ჩამოყალიბებით. MAIP მოლდოვის უდიდესი ბანკია, რომელიც 2023 წლის მესამე კვარტალის მონაცემებით დეპოზიტების ბაზრის თითქმის 34%-იან და კრედიტების ბაზრის 38%-იან წილს ფლობს. ამასთან MAIP მოლდოვის სისტემურ ბანკადაც ითვლება, რადგან ის ქვეყნის მოსახლეობის თითქმის მესამედს ემსახურება და თან უდიდესი კერძო დამსაქმებელიცაა, რომელსაც 2400-ზე მეტი თანამშრომელი ყავს. Ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა, როგორც იცით, ორი დღის წინ კომერციული ბანკებისთვის კონტრციკლური ბუფერის 1%-ამდე შევსებისა და 2027 წლამდე გადასწია. Ამ გადაწყვეტილების შედეგად ქვეყანაში მოქმედ ბანკებს მილიონობით ლარი გამოუთავისუფლებათ, რადგანაც სხვა შემთხვევაში აღნიშნული ბუფერის დაცვისათვის განათავსებდნენ. Ამ საკითხს BMG-სთან საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე გამოეხმაურა, რომელმაც აღნიშნა, რომ ქართული საფინანსო სისტემა მდგრადია და მკვეთრ ჩარევას არ საჭიროებს. Მისივე თქმით, ასეთ მოკლე დროში ბუფერის მინიმალური ზღვის 1%-ამდე გაზრდა საბანკო სექტორისთვის საკმაოდ დიდი ტვირთი იქნებოდა. Როგორც ძნელაძე ამბობს, გამოთავისუფლებული კაპიტალით საბანკო სფეროს შეუძლია ზრდაზე უფრო მეტად ორიენტირდეს. Კონტრციკლური ბუფერის შევსება, რაც მნიშვნელოვანწილად გამოუთავისუფლებს იმ კაპიტალის ნაწილს, რომლის განთავსება შეეძლებათ რეალურად ბანკებს, ანუ ზრდაზე ორიენტირებულობა კიდევ უფრო მეტად შეიძლება ქონდეს საბანკო სექტორს. კონტრციკლური ბუფერის შევსების ვადის გადავადების გარდა ეროვნულმა ბანკმა 25%-დან 20%-ამდე შეამცირა უცხოური ვალუტის მოკლევადიან ვალდებულებებზე სარეზერვო ნორმის ზედა ზღვარი. წლების განმარტებით ეს გადაწყვეტილება ბანკების ლიკვიდობის მაჩვენებლებს გაუმჯობესებს და ქვეყნის ეკონომიკას ახალ საკრედიტო რესურს მიაწვდის. საბანკო ასოციაციის პრეზიდენტის ალექსანდრე ძნელაძის შეფასებით, სარეზერვო ნორმის 25%-იანი ზღვარი საბანკო სექტორისთვის საკმაოდ მძიმე ტვირთი იყო, გამოთავისუფლებული სახსრებით კი ბანკებს მეტი კაპიტალის დაბანდების შესაძლებლობა უჩნდებათ. Rezervis 25-დან 20%-ამდე ჩამოწევა შესაძლებელია იმოქმედოს უცხოური ვალუტა შესახების საპროცენტო განაკვეთზე, მაგრამ აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საბანკო სექტორისთვის აღნიშნული ტვირთი ძალიან მძიმე იყო, რადგან უცხოური ვალუტაში მოზიდვა კვამინდებურად მაღალ ნიშნულზე რჩება, მიუხედავად იმისა, რომ ლარიზაციის პროცესის ტენდენცია მაინც კარგი არის, როგორც სადეპოზიტო პორტფელში, ასევე საკრედიტო პორტფელში, მიუხედავად ამისა საკმაოდ დიდი არის, ანუ 50%. Tan არის ახლოს და ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი ტვირთი იყო მუდმივად, ესე ვთქვათ, 25%-ის გაყინვა ამ მოზიდულის სახსრებიდან. დღეის მდგომარეობით შესაძლებელია, რომ საბანკო სექტორისთვის ეს იყოს უფრო მეტი დაბანდების განხორციელების შესაძლებლობა. Microsafinanso organizatsia Eurocredit man sakartvelos safondo birzhaze 10 milioni dollaris ghirebulebis 4-tsqliani obligatsiebi ganatavsa. Minimaluri investitsiis ano 1 tiketis ghirebuleba 50000 dollars sheadnes. Obligatsiebis vadianoba 4 tsqlita gansazghule, kholo kuponis ganakvati 9.5% sheadnes. Rogorc Eurocreditis generalurma direktorma sakmen dilashi ganatsqada, obligatsiebis gaqidvit mozituli saxsrebit Microsafinanso organizatsia kompaniis rdis dachkarebas gegmavs. Компания ეტაპურად ვითარდებოდა უკვე 12 წელია, რაც ბაზარზე არის და თუ გადავავლებთ თვალს წინა 2 წლის ზრდას მაგალითად, როცა სექტორი გაიზარდა მაგალითად 15%-ით, პორტფელს გულისხმობ, წინა პორტფელში კიდე უფრო ცოტა მეტი 17%-ით, ჩვენ ორჯერ მეტი, სამჯერ მეტის დაგქონდა. აქედან გამომდინარე დადგა საკითხი ფინანსების მოზიდვის, იმიტომ რომ კომპანია ხედავდა, რომ იყო პოტენციალი ბაზარში, გვინდა რომ მეტი ინვესტიცია გავაკეთოთ ტექნოლოგიებში და ეს პროცესი, ანუ მოკლედ მოხარებლის ჯარნი გავხადოთ უფრო მოკლედროიანი და კონკურენტებს ამით ვჯობდით ეს წლები და ახაც გვინდა რომ უფრო, ანუ საუკეთესო ამაში ვიყოთ. პირველი ეს არის და მეორე რა თქმა უნდა პორტფელის ზრდა, რაც დაფინანსდება მოზიდული სახსრებით.
finanțuri tehnologiuri și așa mai departe. Să cartușe, armătgenul, oilazem, schiul, sărteșuri, sau companii să tăpuș. Să pare americul vizaze, romomat, P2P gadarit, schiul, să cali servicii, și așa mai departe. Mă rog, să uzile sărteșuri, să examinele smartphone-i, aplicații gadarit, schiul. Dar mi-aș spune să scolod mimrebi pe risc mobiluri, să numeri, da, știi, deba. Vizaz am de scoat tehnologiuri, gadat scoat, să slad ca o casie și vizaz regionul, ma director, ma diana, care urazem, echinform și sau bada, niște rom, am tehnologii, da, mă rog, mă rog, să stahiz gadarit, schiul, promarti, va ce uzile, rad, ați mă rog, să cătez, cam uțile, va stau sus. Tu fizicul pierdes visa obrab, tam și am trăit și viza sau ძალიან მაგარი ახალი სერვისი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია განახორციელო. Საერთაშორისო გადარიცხვა მობილური ტელეფონის ნომრით. Მომხმარებელი შედის თავის როგორც წესი მობილურ ბანკის მობილურ აპლიკაციაში, ირჩევს ამ გადარიცხვების შესაძლებლობას, შემდეგ უკვე იქ უჩნდება კონტაქტები, ანუ თავისი სატელეფონო წიგნაკი არის მიმული, ასე ვთქვათ, ამ am servis, am servis tam, irceaus da ikve chans, mă ucoară veli heda, romel contactan, și s-a zlebeli, a se titipis, gadarit cu iscan horcieleba, da și s-a bamisat horciel, da bez gadarit cu sul ram de nimic clickit, da, act za nișnalovania isra viza, rad să-ți nerga sa hal tehnologie, auțilebot, vist virtualist in aptima, s-a mum hmare blis, cam od stileba, ca va umge, besu, da ca va marti, od ho, magistris, var se bot princip și da, megari ce oni zirita dimisia, ro, es holoperi, mohtes, rad, nișnal, rad, sunt tavarieri, usaptot, მაგრამ აუცილებლად ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ მოხმარებლისთვის ეს იყოს მარტივი. Თბილისის მახლობლად 16 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირის საბადოს არსებობა დადასტურდა. ლიცენზიას ამ ფართობზე კომპანია Block Energy ფლობს, რომელიც ქართულ ბაზარზე 2018 წლიდან ოპერირებს. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი BMG-სთან აცხადებს, რომ ამჟამად აუდიტის პროცესი მიმდინარეობს, რის პარალელურადაც კომპანია განვითარების მიზნით პარტნიორების მოძიებას იწყებს. 4500 მეტრიანი ჭაბურღილის ბურღვა ხდება ვერტიკალურად და შემდეგ ჩვენი მიზანია რომ გავბურღოთ 1000 მეტრი ჰორიზონტალურად რეზერვუარის გასწვრივ. ეს სარისკო ნაბიჯია. თუმცა მიზანია უკვე დადგენილ 16 მილიონ კუბურ მეტრ ბუნებრივი აირის მოპოვების პოტენციალს მიუახლოვდეთ. ახლა თავარი კითხვაა, როდის დავიწყებთ ბურღვით სამუშაოებს? ბურღვით სამუშაოების დაწყებას მომავალი წლის დასაწყისში ვგეგმავთ. Activuri marketingului campania, mesamem haris mosadzieblat regionis kwechnepsi, uriatas uzdaut hitzlidan daitzgeba, da samek stream de gagzeldeb. Castan, ertat sa cartușii naftops, sa smoi povenda moguene, pitam naftops, kada am ușa oven. Ești compania romelic, am sa kmenia nobita, da, ca obuli zid naftops compania romelic, uriatas uzdaut hitzlis finansuri, angarișke, bagamok, na romelic, na cvigept, om șarșan, compania șemu sa voli, gaizarda. Tu uriatas uzdaut hitzlis, karhni șemu sa voli, samuza 30 milion, urasia ta silari, uriatas uzdaut hitzlis, uthmozdati milion, șuidasia ta slaram, de gaizarda. Amasan, ca un jobista compania, se pectia nobada, smina mogeba. Tu uriatas uzdaut hitzlis, am aciune bomba, uthm milion, urasia ta silari, și adgina șarșanis, at milion laram. De gaizata. Zidin naftobis companie, naftobis gadamușaobis licenția, sa cartulos naftobis a de gazis, sa hamci posage dom jerki de voriata stutmețel smianic, auzda hutic li suadit. Compania nedul naftobis, idul obsta mas mazutat, dizelat, da nedul benzinat, gardakvis. Compania scarhana garda banci, sopul mart opșim de bareops, da compania ceamuri activi, auzda 7 milion lași și atkins na misi partneri, David Kapanadze de Gabriel Nazarașului Arian. Compania sa zarmul simzlaureț, liurat asuzda atiata sitona naftoproducte, bis gadamușaobis și atkins.